მაგაზია ხაზერ ან ქალბატონი მეუბნებოდა რომ აი ტელევიზორ შეუყურებ ახლა თბილისის ცენტრში რაღაც ხალხი გამოვიდა და მინდა ვთქვა რომ შენურად მესმის რაღაც ნაწილი ხალხის რომელიც რაღაცა დიდი ნაწილი როგორ ვინც პროტესტ გამოთქვას არის მართლა გვიდურეს გაჭირების განაკეთებს ამას ხო და ბევრად მეტი ზის სახში და ბევრად უფრო მეტად უჭერს და მაგრამ რეალურად იმედია მე ყველაზე მეტად მესმის ამ ხალხს გაჭირო ყველაზე მეტად ამ ხალხში რა დახმარება და პოლიტიკოსია მე ფიქრობ სკამებზე კი არ უნდა იბრძოლო არამედ ყველა ერთად დავჯდე და ვილაპარაკოთ როგორ უნდა დავეხმაროთ ჩვენ გაჭირებულ ხალხს ხელისუფლებამ რამდენიმეჯერ გახსნა გასადენი სხვადასხვა ქალაქში რამდენიმეჯერ გახსნა თავისუფალი ინდუსტრიული ზონა ფოთში რამდენიმეჯერ გახსნა წყალსადენი ფოთში თუმცა აი ამ სიკეთეებით რაზეც პრეზიდენტი საუბრობდა დღეს არც ასპინძის მოსახლეობას უსარგებლია და არც ფოთის მოსახლეობას ისევე როგორც სხვა სიკეთეებით ვერ სარგებლობს საქართველოს დანარჩენი ქალაქები და რაიონები ხელისუფლებას მოუწოდებთ მათ ესეთი ობიექტების გახსნა გააპიარონ და ტელევიზორში გამოიტანონ რაღაც ესეთი დასკვნები მხოლოდ მას მერე როდესაც ეს ობიექტები ჩადგება მწყობში და რეალურად მოემსახურება ხალხს დღეს მე ვაცხადებ რომ ასპინძაში არც ერთი მოქალაქე არც ერთი ოჯახი არ სარგებლობს ბუნებრივი აირით მიუხედავად იმისა რომ ასეთივე ზარზეიმი და შეიძლება უფრო მეტითაც როგორც გუშინ პრეზიდენტმა სააკაშვილმა გახსნა გასადენი ახალციხეში, გაიხსნა გასადენი ასპინძაშიც, მაშინ მან აართო ცისფერი ალი, თუმცა დღემდე ვერც ერთი მოსახლე ამ ცისფერი ალით ვერ სარგებლობს. გათვლა არის ძალიან მარტივი. ასპინძის მოსახლეობა, რომელიც არის ძალიან მცირერიცხოვანი, მიხვდებოდა, როდესაც ამ სიუჟეტებს ნახავდა, რომ ეს არის ტყუილი, მაგრამ ვიღაცა იმერეთში, გურიაში, სამეგრელოში მართლაც ფიქრობს, რომ ასპინძაში უკვე სარგებლობენ ბუნებრივი აირის სიკეთით და ელოდება, რომ შესაძლოა მის ქალაქშიც ასეთი რამ მოხდეს. ფოთელები მიჩეული ვართ არასერიოზულ დამოკიდებულებას ხელისუფლების მხრიდან, უკვე სათვალავიც აგვერია, მე რამდენად გახსნეს თავისუფალი ინდუსტრიული ზონა. მაგრამ აი ამ წყლის ამბავმა ყველა მოლოდინს გადააჭარბა. ჰეპატიტი მძვინვარებს ქალაქში და წყალი ფაქტურად უარგისია სასმელად. ხელისუფლება ჩამოდის და პირდაპირ ამბობს რომ 24 საათიანი წყალმომარაგება მოახდინა. ეს არის ტყუილი, რომელიც აფრთხობს ინვესტორს, იმ ინვესტორს, რომელიც მართლა მოდის საქმის გასაკეთებლად. მოსახლეობაში გაცილებით რადიკალური სცენარი მიდრეკილება, იმიტომ რომ როდესაც ნახავს რომ წყალი მოუშვა პრეზიდენტმა რამოდენიმე საათის უკან სპეციალურად რაღაც მოწყობით გაშვებული და მის უბანში მის სახლთან რომ არ მოდის წყალი ის უკვე როდესაც ადამიანი რომელიც პრეზიდენტს კოცნის და ფოთელების სახელით ელაპარაკება და არის მუნიციპალიტეტის ერთ-ერთი რაიონის თავმჯდომარე და იქ სულ რამოდენიმე ადამიანი მოიყვანეს რომელიც მერიიდან გამოიყვანეს ელემენტარულად და უბრალო ფოთელი ამას რო უყურებს და უბრალო ქართველი ამას რო უყურებს ეს არის სწორედ არასერიოზული დამოკიდებულება და სწორედ ეს ამან მიგვიყვანა ჩვენ სწორედ მთელი საქართველო მიიყვანა არასერიოზულმა მართველობამ იმდგომარეობამდე რასაც ვიმკით დღეს